ჩვენი პროგრამის სახელწოდება ესეთი იყო ქალაქების ურბანული დაგეგმარება და მდგრადი განვითარება და გარემოს დაცვის საკითხები. მიზანი იყო რომ სხვადასხვა შტატში, სხვადასხვა ქალაქში გვენახა როგორ აქცევენ ყურადღებას მდგრად განვითარებას, კლიმატის ცვლილებებს და როგორ ცდილობენ რომ გარემო ქალაქში გააჯანსაღონ. ჩვენ 5 ქალაქი ნახეთ: ვაშინგტონი, ნიუ-იორკი, ატლანტა, პორტლანდი და პიტსბურგი და ამ 5 ქალაქის გამოცდილებას გავეცანით. უამრავი საკითხი იყო, რომელიც თბილისისთვის არის მნიშვნელოვანი, ელემენტარული პარკინგის პრობლემებიდან დაწყებული, საცობებით გაგრძელებული და იმით დასრულებული თუ სამომავლო ინფრასტრუქტურის დაგეგმარებისას როგორ ითვალისწინებენ კლიმატის ცვლილებებს. მაგალითად, პორტლანდში ერთ-ერთი ახალი ხიდი ააგეს სწორედ კლიმატის ცვლილებების გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ უფრო დიდი ნალექები არის და მდინარე უფრო დიდდება და სხვა მე-19 თუ მე-20 საუკუნეში აგებულ ხიდებს რომ წყალდიდობის შემთხვევაში პრობლემა ექნებათ, ამ ხიდს არ ექნება პრობლემა. ჩვენი შეერთებულ შტატებში ყოფნის დროს მოხდა, როგორც თქვით, 13 ივნისის სტიქია, როდესაც მაგალითად ზოოპარკში აღმოჩნდა, რომ უსაფრთხოების ნორმები არ ჰქონდა და მთელი ქვეყანა დაიბნა რა იყოთ ამ ლომებისთვის, ვეფხვებისთვის, ვინ იყო პასუხისგებელი და ასე შემდეგ ამის გარკვევაში იყო და სწორედ ამ დროს ჩვენი გვიყავით და ძალიან ოპერატიულად და მოხერხებულად მოხდა ჩვენი შეხვედრების გადაგეგმვა და პიტსბურგის და პორტლანდის ზოოპარკების ადმინისტრაცია შეგვახვედრეს და ასევე ჯორჯიის შტატის საგანგებო სიტუაციათა სააგენტოშიც ვიყავით. საინტერესო იყო უსაფრთხოების ნორმები და წესები როგორია ზოოპარკებში, როგორც კი 2 ზოოპარკის გამოცდილება გავეცანით და ძალიან საინტერესო იყო როგორ შიდა უსაფრთხოება როგორ არის უზრუნველყოფილი, როგორ იყო კოორდინაცია აგებული შემდეგ უკვე პოლიციასთან. ძალიან ელემენტარული რამეები იყო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ელემენტარული გვაკლდა ჩვენ. და ჯორჯიის შტატში ასევე ძალიან მარტივ რამეს ვიტყვი, რაც იყო საინტერესო. ჩვენთან 13 ივნისის კრიზისის დროსაც ყველა პირველი პირი ხელისუფლების და ყველა ადამიანი გარბოდა სტიქიის ადგილას. არდა სხვაგვარად უნდა იყოს, იქ გვისწრეს რომ არის მართვის ცენტრი, გვაჩვენეს კიდევაც, ყველა სტიქიის დროს ბოტებით კი არ გარბის სტიქიის ადგილას, არამედ მიდის კრიზისების მართვის ცენტრში და იქიდან სიტუაციის მიხედვით მართავს. და იქ იყო ხო ძალიან მარტივია და თითქოს ახლა ამას რა ფილოსოფია ჭირდება, მაგრამ ეს არ ქონდა ზუსტად და ეს ელემენტარული რაღაცები გვაკლია. შესამჩნევია ტენდენცია ქალაქის ადამიანზე მორგების. ის რომ ქალაქები ხდება ევროპაში უფრო ადრე დაიწყო ეს ტენდენცია და ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქებშიც ცდილობენ რომ საქალაქო სივრცე მოარგონ ადამიანს, რომ ადამიანისთვის გახდეს ქალაქი მოხერხებული და მაქსიმალურად კომფორტული. და ასევე ცდილობენ რომ ქალაქები გახადონ ძალიან ჯანსაღი და გარემო იყოს ქალაქებში ჯანმრთელი, ჯანსაღი და ასევე ძალიან საყურადღებო იყო პიტსბურგის მაგალითი, პიტსბურგის დაუნთაუნი, რომელიც ფოლადის კრიზისის შემდეგ 60-70-იან წლებში დაცარიელდა ეს ქალაქი და ძალიან საეჭვო რეპუტაციის დაწესებულებებმა დაიკავა ერთდროს საქმიანი ცენტრი, ისტორიული ცენტრი პიტსბურგის. და იქ გამოჩნდნენ შეგნებული მდიდრები, პიტსბურგელები, რომლებმაც დაიწყეს ფიქრი იმაზე, თუ რა ფუნქციით დაეტვირთათ ისტორიული ცენტრი, რომ იქიდან ეს შეევიწროებინათ და გაედევნათ ეს რაღაცა უცნაური დაწესებულებები და მათ მოიფიქრეს ის რომ კულტურული ფუნქციით დაეტვირთათ ეს დაუნთაუნი და დაიწყეს შენობების გამოსყიდვა და პიტსბურგის აი ამ არეალმა, ისტორიულმა ცენტრმა ახალი ფუნქცია შეიძინა. იქ არის ძალიან პრესტიჟული გალერეები, თეატრები და ასე შემდეგ კულტურული დაწესებულებები. და ესეც ძალიან კარგი ნიმუში იყო, როგორ უნდა შეინარჩუნო ისტორიული მემკვიდრეობა და როგორ უნდა დატვირთო ახალი ფუნქციით, როდესაც ახალი გამოწვევების წინაშე დგას კონკრეტული არეალი.